ისტორია, ვთქვათ, მაშინ გავხსნათ ჭილები. რა თქმა უნდა, ეს არის ისტორიული ტერიტორია და წლების წინ 2007 წელს, 2007-8 წლებში ბატონი ბიძინა ივანიშვილი აპირებდა აი ამ ადგილას აშენებული იყო ისტორიული ეთნოგრაფიული მუზეუმი. პროექტი მომზადებული იყო და ის შეთანხმებული იყო კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსთან, მაგრამ შეჩერდა იმის გამო, რომ ძველი ხელისუფლება ითხოვდა ფულს, ხოლო ბიძინა ივანიშვილს უნდა თვითონ აეშენა, თვითონ ბაჩი, განეხორციელებინა. მოგია ვალაპარაკოთ ეხლა. ამის შემდეგ, აი ეხლა ჩვენ უკვე მოვითხოვთ, ვთხოვთ, მივმართავთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომ უკვე დადგათ, რომ შეესხას მთლები ამ პროექტს და რომ ამ ადგილას აშენდეს ქუთაისის ისტორიული ეთნოგრაფიული მუზეუმი, რომლის განძიც საამაყოა არა მხოლოდ ქუთაისისათვის, არამედ მთელი ქვეყნისათვის. ხოლო ეს ტერიტორია, დიახ, და ეს ტერიტორია, რომელიც გახლავთ, რომელ კომპანიასაც მიეყიდა, მას მიეცეს ალტერნატიული ფარდა. და იმის ჩვენ მაიხატ, ჩვენ გავაკეთებთ ამ გაცხადებას, ინტერვიუს მანე ჩავწერ. გავემზადოთ, მოგზადეთ ქალბატონო. ერთიანი.